გავიგე, გასაგებია, ესეც არასწორია, მაგრამ თქვათ, ესე იგი მე შემოუგდე, პროვოკატორი ვარ და ჩემნაირებმა ქალბატონ სალომეს, რომელიც ახლა ეცნობა თავის სამშობლოს. ესე ჩვენ პროვოკატორები ვართ, დაუშვათ, კოორდინაცია რაში გამოიხატება? რამეზე შეათანხმა ოპოზიცია? აი იმ საკითხებზე, რაც მე ჩამოგითვალეთ ახლა, რამეში შეთანხმება არის, ანუ რამეს მოაბა ამ ქალმა თავი? რამდენი პროექტი დაიწყო, იმდენი ჩააფლავა. არ არის ასე? თუ რამე ვალი გვაქვს ამ ქალის? ამიტომ გამოფხიზლდეს ყველა გამოფხიზლდეს. მე იმიტომ დავანებე პოლიტიკას თავი, რომ ეს პოზიცია ჯობია ახლა ქვეყნისთვისაც და ჩემთვისაც. რაც არ მომეწონება ვიტყვი, არაფერს ანგარიშს და არავის ანგარიშს აღარ გაუწევ მე უკვე. იმიტომ ჩვენ სამშობლოზეა და ჩემი შვილების სამშობლოზე და მომავალზეა საუბარი.